დაღლილობას გრძნობდი, ფეხები მისივდებოდა, ხელებიც, თავის ტკივილები მქონდა. გამოწვინეს პარაზიტოლოგიურში, დამინდა სტუმრა იქაც, გამიკეთეს ანალიზები და თავისთავად მკურნალობა ჩამიტარდა და იმის მერე ერთვიანი სახლში დამინიშნეს კიდე. Და სამი წელი უნდა ვიაროთ გამოკვლევებს კიდე. Რომ საქონელში გაჩნდა ალბათ ეს ის ხორებს დიდ ხორებს იგებდნენ. Ჩემმაც ერთ-ერთმა მოიგო და იმ დროს წველდი. Და ფიქრობ იქიდან გადამედო ხა სხვა და ალბათ ყველით. Აცრები რაღაც ტარდებოდა, მაგრამ ბრუცელიოზე არა. Ამ ჩემ ძროხამ არ მოიგო ეგეთი ხო და სანამ არ გავარკვიეთ რა იყო, ნამდვილად არ ვიცოდი მე ბრუცელიოზი მართლა არ ვიცოდი. Ах, ჩემი ძროხები არ აცრიგან ბრუცელიოზე. Გადავწყვიტეთ, რომ აგვეღო სისხლის ანალიზი გავაკეთებინათ და დადასტურდა. Ну, აღარ დაველოდეთ ახლა, რა ხან აგვისტოდან იყო შეტყობინებები და არავინ მოგვაკითხა, ჩვენ თვითონ დავრობდავწუნებული ყავთ ჩვენ თვითონ და ჩვენ რო არ დაგმერთონდა და ჩვენ ჯანმრთელობას უფრთხილდებოდით, მაგიტო, მაგრამ მე მაინც შემხვდა. Მე თვითონ არ სადარ დამირეკია, მაგრამ დარეკეს სოფლიდან ბევრმა დარეკა. Და ანუ განცხადება უნდა შემოვიდეს უაუცილებლად, რომ მოვიდეთ და ავცრათო და განცხადება რომ დადასტურდა უკვე თავისთავად მე უკვე დაიწყეს სიარული, რომ გაეგოთ ნამდვილად იყო თუ არა, მე დაიწყეს ანალიზების აღება. Არც ერთიც არ შემინახია, აი რა აზრი ქონდა იმათ შენახვას, არ ქონდა იმათ დანარჩენებს, მაგრამ არ შემინახია. იმიტომ რომ მე შვილიშვილები მყავს, პატარა ბავშვების პატრონი ვარ და როგორც ჩემ ჯანმრთელობას, ისე იმათ ჯანმრთელობას უფრთხილდები და ასევე სხვის. ის ყველი ხო ბაზარში მიდის, ან რეალიზდება ხო იქ ვაჭარია იქ რაღაც და იმას ხო უნდა. გაჩენამდე უნდა მოვიდნენ, ყოველთვის უნდა შეიწამლოს გომურიც ის ყველაფერი, მე მგონი საქონელიც უნდა აიცრას თავის დროზე, რომ არ გაჩნდეს სოფელში ესეთი ეპიდემია. 2500 ლარი ამ დროხას და ჩააბარებ 1300 ლარში და 1000 ლარში რო ჩაარბა ზარალი რა არის? არ დახმარება არ არის და არც არაფერი. მე მყავდა მაგალითად 20 სული მყავდა მეწველი დროხა. მე ხარ მუშაობ სკოლაში მუშაობ. არ მუშაობ არცაც საერთოდ არანაირი შემოსავალი მიერა. დავიწყე სპინდაში 400 ლარიანი სამ 400 ლარი რა უნდა. აქედან ჩადი ამოდი ჭამე. 400 ლარი რა. Არც არავინ დაინტერესებულა რომ ან მოსულიყო სისხლია ეგო ან აეცრა ან მოსულიყვნენ უბრალოდ ვეტექიმები არიან. მოდი მოსახლეობა გააფრთხილე და უთხარ რომ აიღეთ სისხლი გააკონტროლეთ. 36 წლის კაცი ვარ და არ მახსოვს მე ვიღაცა მოსულიყო და აეცრა შენ სოფელში და საერთოდ რა ალბათ არავის არ ისე რა უთხარ.